ქართული ოცნების ლიდერების ინფორმაციით ივანიშვილი ბეშუმში ხალხთან შესახვედრად მივიდა ნაციონალურმა მოძრაობამ კი მას გზა გადაუკეტა და ამის შესაძლებლობა არ მისცა. ისინი მომხდარს ნაციონალების მხრიდან პროვოკაცია დაფასებენ ქართული ოცნების განცხადებით. შეტრებილებს შორის მათ ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები კლუდის ოფიცრები და ლევან ვარშალომიძის დაცვის წევრი ამოიცნეს, რომელიც ბრძანებებს დასცემდა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პროვოკაციის ორგანიზატორი ხალვაჩაურის რაიონის გამგებელი თემურ დუმბაძეა. ეს ადგილობრივები თითქმის არ გამოსულან, იქ აჭარლების ადგილი ძალიან ცოტაა. აქ არის სხვადასხვა კუთხიდან სააკაშვილის მიერ ორგანიზებული და ამოზიდული ხალხი და აი ეს ხალხი სკანდირებდნენ და არ გვაძლევდნენ საშუალებას მიღებო მონაწილეობა დღესასწაულში. და დღესასწაული არცა. ეს არის სააკაშვილის დღესასწაული. აი ამ ტიპის დღესასწაულები მოსწონს სააკაშვილს. ეს კაცი არის და მისი იდეოლოგია არის მოწოდებული, რომ გახრიშოს საქართველო და დააბეჭდოს ქართველი ხალხი ერთმანეთს. ჩვენ რა თქმა უნდა გვეყოს სიბრძნე იმის, რომ არ დაუპირისპირდეს ჩვენ ძმებს, შემოვლინდი წამოვედით, მაგრამ ეს იყო ძალიან კარგი დაფიქსირება იმ ფაქტებისაც თქვენ კარგად ნახეთ. მსგავსი იყო მესტიაშიც, იგივე გააკეთა მესტიაში, არც ერთი სვანი არ იყო, როდესაც მესტიაში ვიყავით, აი სკანდირებდნენ სხვა სხვა კუთხიდან ამოყვანილი ხალხი. სვანები გაუშვით. შეგნებულად და არც ერთი სვანური არ იყო და მე დარწმუნებული ვარ, აქაც ამ ხალხის 90-95% არის მოზიდული სხვა სხვა კუთხეებიდან. აი ამ იდეოლოგიაზე ვიყო ჩვენ ვარ. ჩვენ გავათავისუფლეთ იგივე ჩვენ ძმებს და სკანდირებდნენ იქ ეს ხალხი, ყველაზე დაჩაგულ და ყველაზე დიდ ძალადობას განიცდიან ზუსტად ესენი. ეს პროვოკაცია პირდაპირ მოაწყო სააკაშვილმა და გეგმა, რომელიც თვითონ უშუალოდ მისი ხალხი ხელმძღვანელობდა, ყველანი ვინც იყვნენ აქ წამყვანები და ჩემ თვალწინ ვინც გაცემდნენ ბრძანებებს, რომ აბა წრეში კარით არ გაუშვათ, მიაწექით, იყვირეთ, მიშამიშა იყვირეთ, ეძებდნენ გამგეობების თანამშრომლები, მათ შორის არა ხულოდანაც იყვნენ ალბათ, მაგრამ ასული თქვა ხელვაჩაურიდან სხვადასხვა რაიონებიდან, მათ შორის არა მხოლოდ აჭარის რაიონებიდან ჩამოყანილები, ისინი აწყობდნენ ამ პროვოკაციას და ძალიან მაინტერესებს თქვა ამაზე გამოთქვას აზრი გიგა ბოკერიამ, რომელიც არის უცხოთა შორის კომისიის ხელმძღვანელი, არის თუ არა ეს პოლიტიკურ კამპანიაში ხელი შეშლის მცდელობა? რო იძახის რომ საქართველოს მე მიჭერს ხარს, ეს მე მკითხოს, იმიტომ რომ მე თითქმის ყველა რაიონი ხულოს მოვიარე. ხელვაჩაურის რაიონი თავიდან ბოლომდე მოვიარე. მანამდე იმერეთი მოვიარე, თიანეთი მოვიარე, ქართლი მოვიარე. მე დავდივარ ყოველდღე, მე დიმავარ ჯაიანი. ხმამაღლა ვაცხადებ. შენ ორი კაცი არ გიჭერს ხარ საქართველოს, იმიტომ რომ შენ გაყიდე საქართველოს. მე სააკაშვილის გულისხმობ. როცა ივანიშვილი ამოვიდა მთაზე, შენ გაიქეცი.